სამცხე-ჯავახეთში ისლამური კულტურული მემკვიდრეობის ამსახველი ფოტო გამოფენა გაიხსნა გუშინ კავკასიურ სახლში. საგამოფენო სივრცეში წარმოდგენილი იყო ახალციხის მუნიციპალიტეტის სამსოფელში საყუნეთში ზიკლისა და ფერეში არსებული მეჩეთთა რეტროსპექტივა. სამცხე-ჯავახეთში მეჩეთთა ზუსტი რაოდენობა დღემდე დაუდგენელია, მათი უმრავლესობა დღეს დანგრევის პირასაა. სამცხე-ჯავახეთში ისლამური კულტურული ძეგლების შესახებ საზოგადოებას ინფორმაცია ისლამური კულტურული მემკვიდრეობის მკვლევარმა ნესტა ბლუიშვილმა. სამცხე ჯავახეთის რეგიონის მეჩეთებზე კვლევა საქართველოში თითქმის არ არსებობს და ეს იყო ერთ-ერთი პირველი რაღაც კვლევითი პროექტი არის ეს, რომელიც ამ ტარდება. Ну, ვიყავით გასულები ფოტოების გადასაღებად ერთი დღით სამსოფელში, ზიკილიაში, საყუნათში და ფერსაში. Да, ну, გამოფენაზეც არის წარმოდგენილი ფოტოები, რაც ნახეთ, თვითონ ეს მეჩეთები ძალიან სულ მდგომარეობაში არის, იმიტომ რომ ძირითადად იყენებენ TV-ს შესანახად.